გამარჯობა მეგობრებო, დღეს მე გამოვაცხობ ან გავაკეთებ პურს. მე ხელით არა. რა თქმა უნდა, მე რაღაცებს გავაკეთებ, მაგრამ აი ეს საოცრება იქნება ჩემი დამხმარე და მე თერმომიქსთან ერთად, მისი სახელია თერმომიქსი, და თერმომიქსთან ერთად გამოვაცხობ ძალიან გემრიელ პურს. ჩვენ ამისათვის გვჭირდება ინგრედიენტები და ეხლავე გაჩვენებთ რა გვჭირდება. სანამ დავიწყებთ პროცესს. გვჭირდება 500 მილიგრამი წყალი, მე მგონი არის საკმარისი, ვნახოთ თუ არა და დავამატებ. გავასწოროთ სასწორი, სასწორი. ჩავასხათ წყალი. ზუსტად 500 და პლუს 5. შემდეგ ჩვენ გვჭირდება საფუარი. აი ეს არის მშრალი საფუარი. გვჭირდება 25 გრამი საფუარი. აი ჩავყაროთ საფუარი ესე 25 გრამი. შემდეგ გვჭირდება ყველაზე მთავარი რა? ფქვილი. 500 გრამი ფქვილი. ეს არის პურის ფქვილი. 500 გრამი გვჭირდება. ესე ჩავყაროთ. ვამატებთ ცოტა სეზამის მარცვლებს. ეს არის შვრია. და ვამატებთ შვრიას. დაახლოებით 60 გრამამდე, დაახლოებით. აგრეთვე ვამატებთ გოგრის თესლი. დაახლოებით 70 გრამი. 2 ჩაის კოვზი მარილი. ჩავყაროთ. ავტომატი თავისით ზელს ცომს, მაგრამ ხანდახან მე მიყვარს ხელით მოზელვა. მაგალითად, როცა ხაჭაპურს ვაკეთებ, ყოველთვის ხელით ვზილავ ცომს. ცომი უკვე მოზელილია, მაგრამ ჩვენ უნდა დაველოდოთ 45 წუთს. რატომ? რომ ცომი ამოვიდეს. უფრო გემრიელი იქნება. პურს გამოვაცხობ აი ამაში, ოღონდ სიმართლე რომ გითხრათ, არ ვიცი ამას რა ქვია. პურის საცხობი, არა, პურის ტაფა არა, რა თქმა უნდა, ამიტომაც მოდი არ ვიცი რაღაც პურის რაღაცა. ხო. აი ეს არის კარაქი და ამ კარაქის ნახევარი საკმარისია. რომ მთლიანად წავუსვა ამ რაღაცას. შიგნით, რა თქმა უნდა. ღუმელი უნდა იყოს 180 გრადუსი. აი 180 გრადუსი. 180 გრადუსი. დაველოდოთ. ცომი უკვე მზად არის. აი ესეთი ცომი გვაქვს. აი ცომის ზემოდან ისევ დავაყაროთ სეზამი, აი ესე. და ყველაზე მთავარი აი ამ ღუმელში ძალიან ცხელა შევდებთ ამ ჩვენს პურს. ცხელა. ჩვენი პური უკვე ღუმელშია. პური არა, ცომი. მოდი ნახოთ, ჩვენ გვჭირდება 1 საათი. 1 საათი და 10 წუთი. და დაველოდოთ. უკვე დროა. კიჩი. ფისაც ელოდება პურს. აბა ნახოთ. როგორია? ჯერ გავთიშოთ. ცხელა.
აი ესეთი გამოცხვა ჩვენი პური. ესეთი ცხელია. ეს არის ჩვენი უსახელო პური. და